იცით რომ მელია ჩავიდა ზესტაფონში. კი. კი. და და ვიცი რა ბედიც ეწია. გავშთაბა. ну, шинарси გასაგებია ზოგადად. მისულიყო ხალხმა, მაგრამ შეჯორა, იმიტომ რომ მან თავად თემა რაც ეჭხუბებია და რაც არის დაპირისპირების თემა და რაც ქართულ ხალხმა ძალიან კარგად გაიგო და ვენაცვალე ქართულ ხალხს, ეს არის რომ ომის პარტია რაცები. ნებება. ხალხს არ უნდა ომი. და აქ რის ვერ ბოკაზე იყო ჩასული? სამში ხო არის? სამი აქციაზე ხო? ხო, ანუ ეს ფაქტის მაგას ანუ მე ძალიან არ მომეწონა ეგ სახელდება რომ აიკვიატეს, რომ საქართველოს ხმა აქ გაისმა. ან რო აი თითქოს ისეთი იდეის რო გაერთიანდნენ, რაც პირველი აქცია სწორად შეფუთეს და გასაგებია, მაგრამ მეორე აქციაზე უკვე საკუთარი თავის უარყოფა მოახდინეს. რო აი მთელი საქართველო აქ არის. და რა მთელი საქართველო აქ არის, კაც ჩავიდა აგერო სამშაბათ აქციაზე, წამოდითო და დედას აგინებენ.